გინდა ისწავლო იტალიური და ილაპარაკო როგორც ნამდვილი იტალიელი, მაშინ მოუსმინე ამ პატარა რჩევას. თუ უკვე ისწავლე რამდენიმე სიტყვა, რამდენიმე ფრაზა და თავს გრძნობ კომფორტულად ამ ფრაზებისა და სიტყვების გამოყენებაში, მალე გადადი უფრო რთულ ფრაზებზე და რთულ სიტყვებზე. დაისახე ყოველ დღე ახალი მიზნები და მოძებნე ახალი სტიმულები. მაგალითად, გამოიყენე ივარჯიშე გუშინდელ დადებულ სიტყვებში, ფრაზებში. მართალია, შეიძლება ზოგი იყო რთული სათქმელი, მაგრამ არა უშავს. პირიქით, უფრო სასაგებლოა და ეს შეიძლება იყოს შენთვის კარგი სტიმული, რომ უფრო კარგად და უფრო სწრაფად ისწავლო იტალიური ენა. გააგრძელე უყურო ჩემს ვიდეოებს, დაწერე კომენტარებში შენი ფრაზები და გაუზიარე სხვებს ჩემი პოსტები. გელოდები.